კაროჩე ბიჭებო, წამიდავარდი დღევადი მიყენია პლუს რა. ხო და მიმავალ და ჩამიქრა რა. და ამ თრილი მეგონა კალენვალის პლუს მეთქი ბენზინასა ხო არ დაიწვა თქო, ან ბენზინი ხო არ გათავდა თქო რა. მოვხსენე მე ვაკი სავსეა რამე. ბენზონასოსიც რავი, კაროჩე გასაღების გადაწევის დროს ირთვება რა ხმა აქ. მაგრამ საბოლოო ჯამში გზაში ვარ და ვერ გავიგე რა პრობლემა ქონა და ადრე შეგვექნა ესეთი პრობლემა, რომ ვეღარ ქოქავდით რა, ანუ ტრიალებდა ძრავი, ბენზინიც იყო ყველაფერი არ იქოქებოდა და მერე თურმე აი ამ მცველის ბრალი ყოფილა, აი აგერ, აი ძმაო, აი აგერ რომ ამ ბრალი არის, მე მესამე, მეოთხე, მეხუთე მცველი რა, ხუთიანი უყენია და წვავს. ეს თუ დაიწვავს, ვსიო ტრიალებს, მერე აღარ იქოქება რა, რავი, ერთ-ერთი ესეთი პრობლემაა. თუ იმას შეგექმნათ, შეგიძლიათ ეს მცველიც ნახოთ აქ რა. ერთ-ერთი ვარიანტია ეს მცველი, რომ ვაფშე ტრიალებს ძრავი, ვაფშე არანაირი ის არა აქვს, არ იქოქება რა. რა ვიცი, არ დაგატვიროთ, მაგრამ წარმატებები თუ გაგჭირდებათ აგერ არის, ძმაო, 3 და 2-ზე 209-ზე რა.